თავი მეოთხე. Თომასი ჩაკის მოლოდინში ხეს მიეყუდა და კორც კოშმარების ახალ სავანეს, რომელშიც სავარაუდოდ ცხოვრება მოუწევდა, თვალი მოავლო. Დაგრძელებული კედლის ჩრდილები სურათი დაფარულ მოპირდაპირე კედლებს ჩუმად ეპარებოდა. Ამასობაში თომასმა კორცში მიმართულებები ისწავლა. Ჩრდილო-დასავლეთ კუთხეში ხის ნაგებობა იდგა, რომელსაც ნელ-ნელა სამხრეთ-დასავლეთით გაშენებული ტყის კორომის ხეთალანდები ეპარებოდა. Ფერმას მის მინდვრებში მუშები ჯერ ისევ მუშაობდნენ, კორტის მთელი ჩრდილო-აღმოსავლეთი კუთხე მოეცვა. Შინაური ცხოველები კი ამ დროს სამხრეთ-აღმოსავლეთ კუთხეში ბღაოდნენ, ხრუტონებდნენ და კიკინებდნენ. ეზოს შუაგულში ლუკი ჯერ ისევ თავღია იყო. Თითქოს თომას ეპატიჟებოდა, ჩამოხდიდა სახლში დაგაბრუნებო. Მასთან ახლოს სამხრეთით დაახლოებით 7 მეტრში მომცრო ზომის უფანჯრებო ბეტონის სახლი იდგა. Ბუნკერს ჰგავდა, რომელშიც შესვლაც მხოლოდ მასიური რკინის კარით იყო შესაძლებელი. Კარს დიდი მრგვალი ბორბლის მაგვარი სახელური ჰქონდა. აი ისეთი წყალქვეშა გემებს ლუკებს რომ მაგვთ. თომასი ურთიერთგამომრიცხავმა შეგრძნებებმა შეაწუხა. Ცნობის მოყვარეობა კლავდა. Გაეგო თუ რა იმალებოდა რკინის კარს მიღმა და ასევე იმის შიში თუ რას აღმოაჩენდა იქ. თომასმა ისიც იყო ყურადღება კედლებს შორის 4 დიდ ნაპრალზე გადაიტანა, რომ ჩაკიც გამოჩნდა. ბიჭს მკლავებში 2 სენდვიჩი და ვაშლები მოექცია. ხელებში კი ლითონის 2 ჭიქით წყალი მოჰქონდა. თომასმა შვება იგრძნო. ის ამ სამყაროში მთლად მარტო არ იყო. ამ განცდამ გააკვირვა. ვახშმამდე კარდალ სამზარეულოში ჩემი გამოჩენა დიდად არ გახარებია, უთხრა ჩაკმა. ხის ძირში დაჯდა და თომას ანიშნა. გვერდით მომიჯექიო. დაჯდა თუ არა, თომასმა ხელი სენდვიჩს სტაცა, თუმცა შეყოყმანდა. უეცრად ქოხმახში ნანახი დაუდგა თვალწინ, მაგრამ შიმშილმა ძლია და სენდვიჩს უკბიჩა. ლორის, ყველისა და მაიონეზის შესანიშნავი გემო ესიამოვნა. აჰ, აღმოხდა პირგამოტენილ თომას. თურმე შიმშილისგან კუტებოდი. აბმერა გითხარი, უპასუხა ჩაკმა და ხეჭვა განაგრძო. რამდენიმე ლუკმის შემდეგ თომასმა მხნეობა მოიკრიბა და ჩაკს ის ჰკითხა, რაც აწუხებდა. ბენის რა დაემართა? ადამიანს აღარ ჰგავდა. ჩაკმა სახლისკენ გაიხედა. აბა მე საიდან ვიცი? წაიბუტბუტა. არც კი მინახავს. თომასმა იცოდა, რომ ბიჭი რაღაცას უმალავდა, მაგრამ ძალის დატანება არ უნდოდა. დამიჯერე, არც მოინდომო, უპასუხა და ვაშლს უკბიჩა. თომასი კედლებს შორის შუალედებს აკვირდებოდა. მართალია იქიდან, სადაც ის იჯდა, მათი კარგი კარგად გარჩევა ძნელი იყო, მაგრამ მაინც შეამჩნია, რომ კედლების ქვის კიდეები უცნაურად გამოიყურებოდა. უეცრად მას უსიამონო შეგრძნებები დაეუფლა. ვეება კედლების შემყურეს თავბრუ დაესხა, თითქოს ხის ძირში კი არ იჯდა, არამედ მათ თავზე დაფარფატებდა. იქ რა არის? სიჩუმე დაარღვია თომასმა. ეს რა უზარმაზარი ციხე კოშკის ნაწილია? ჩაკი შეყოყმანდა. შეეტყო, რომ ამაზე საუბარი არ სურდა. კორდის იქით არასდროს ვყოფილვარ. თომასი გაჩერდა. რაღაცას მიმალავ, უთხრა და ბოლოს ლუკმას წყალი მიაყოლა. უპასუხოდ დარჩენილი კითხვებისაგან გამოწვეული იმედგაცრუება უკვე მის ნერვებზე მოქმედებდა. რატომ მალავთ ყველაფერს ასე? ასია და რა ვქნა, აქ ყველაფერი უცნაურადაა მოწყობილი. აქ ბევრს ვერაფერს გავიგებ. ნახევარსაც კი. თომასი ჩაკის ხმაში გაჟღერებულმა უდარდელობამ შეაწუხა. რატომ არ ადარდებდათ ის, რომ მათ ცხოვრება წაართვეს? რა სჭირდა ამ ხალხს? თომასი ზეზე წამოდგა და დასავლეთის კედლის ნაპრალისკენ გაემართა. ჩემთვის არავის უთქვამს მათი დათვალიერება გეკრძალებაო. რაღაც უნდა გაგეკეთებინა, თორემ მალე გაგიჟდებოდი. არა, მოიცადე, დაუყვირა ჩაკმა და უკან გაეკიდა. ფრთხილად, მალე დაიხურება, მიაძახა სუნთქვა გახშირებულმა. დაიხურება? გაიმეორა თომასმა. რაზე მელაპარაკები? კარები შენთ, კარები? მე აქ ერთ კარსაც ვერ ვხედავ. თომასმა იცოდა, რომ ჩაკი არაფერს იგონებდა. მან ისიც იცოდა, რომ რაღაცას ვერ ხედავდა. ის რაღაც კი მის ცხვირწინ იყო. აღელვებულმა ნაბიჯი შეანელა. კედლების დათვალიერების სურვილი უკვე დაკარგოდა. ამ დიდ ნაპრალებს რას დაარქმევდი? კითხა ჩაკმა და კედლებს შორის უშუალებელ სიცარიელეებზე თითით ანიშნა.
ბიჭები მათგან უკვე სულ რაღაც 10 მეტრში იყვნენ. დიდ ნაბრალებს მიუგო თომასმა და შეეცადა აფორიაქება სარკაზმითა და იმედ გაცრუებულობით გადაეფარა. ამაოდ. ეგ კარია და ყოველღამე იხურება. თომასი ადგილზე გაჩერდა. იფიქრა რაღაც ეშლებაო. მერე მაღლა აიხედა. კოლოსალური ქვის ფილები შეათვალიერა. აღელვება შიშში გადაეზარდა. ამით რისი თქმა გინდა? ცოტა მოიცადე და შენი თვალით ნახავ. მალე მორბენლები დაბრუნდებიან. მერე კი კედლები ამოძრავდება და შეერთდება. ალბათ თავი რამეს მიარტყა, ჩაილაპარაკა თომასმა თავისთვის. ამბოება კედლების ამოძრავება უბრალოდ დაუჯერებელი იყო. ჩაკი თავგზას უბნევდა. თომასი დამშვიდდა. ნაპრალს რომ მიუახლოვდნენ, შიგნით უამრავი ქვის ბილიკი დაინახეს. თომასმა გაოცებისგან პირი გააღო და თავთან ყველაფერი ამოუფრინდა. ამას აღმოსავლეთის კარი ჰქვია, უთხრა ჩაკმა ამაყად, თითქოს საკუთარ ხელოვნების შედევრს უჩვენებდა. თომასი იმდენად იყო ნაპრალის სიდიდით გაოგნებული, რომ ჩაკის ნათქვამი არც კი გაუგონია. სიგანეში სულ მცირე 7 მეტრი მაინც უნდა ყოფილიყო, ხოლო სიგრძეში კი თვით უზარმაზარი კედლის სიმაღლის. კედლის გარეთა კიდეები გლუვი იყო, გარდა ერთი უცნაურობისა. აღმოსავლეთი კედლის მარცხენა კედელზე, ვერტიკალურად მთელ მის სიმაღლეზე, ღრმა, რამდენიმე სანტიმეტრის მქონე დიამეტრის ხვრელები იყო ჩამწკრივებული. ხვრელებს შორის შუალედები 35 სანტიმეტრზე მეტი არ იქნებოდა. მარჯვენა კედელზე კი ასე 35 სანტიმეტრიანი რკინის ურდულები იყო გამოშვერილი, რომლებიც ზუსტად შეესაბამებოდა საპირისპირო კედლის ხვრელებს ზომითა და შუალედებით. მათი დანიშნულება ცხადი იყო. დამცინი იკითხა თომასმა და შიშისგან გული გადაუქანდა. ჩემთვის თავგზის აბნევა არც გიცდია, ხომ ასეა? ეს კედლები მართლა მოძრაობს, არა? ეგ რატომ უნდა გამეკეთებინა? თომას აზროვნება გაუჭირდა. არ ვიცი, ისე კი ვიფიქრე, სადმე აქ კარი აუცილებლად იქნება მეთქი. ანდით კედელში პატარა კედელი, მაგრამ როგორ შეიძლება ეს სამხელა კედლები მოძრაობდეს? გეგონება საუკუნეებია დგასო. ხოლო იმის წარმოდგენა, რომ კედლები დაიხურებოდა და მათ კორჩი გამოამწყდებდა, თომასისთვის უბრალოდ შემაძრწუნებელი იყო. იმედგაცრუებისგან ჩაკმა ხელები მაღლა ასწია. არ ვიცი, უბრალოდ მოძრაობს და ამ დროს საშინელ ხმას გამოსცემს. ლაბირინთში რაღაც ხდება. კედლები ყოველღამე მოძრაობს. უეცრად თომასი ფიქრებიდან გამოერკვა და ბიჭს სწრაფად გადახედა. რა თქვი? ჰა? ლაბირინთიო. შენ თქვი, რომ ლაბირინთში რაღაც ხდება. ჩაკი გაწითლდა. მორჩა ხმას აღარ ამოვიღებ, უთხრა და უკან ხისკენ გაემართა. თომას ჩაკისთვის ყურადღება არც მიუქცევია. მას ახლა მხოლოდ ერთადერთი რამ აინტერესებდა, თუ რა ხდებოდა კორდის მიღმა. ლაბირინთი? აღმოსავლეთის კარში დერეფნები წინ, მარჯვნივ და მარცხნივ იშლებოდა. მათ შორის კედლები კორდის გარშემო აღმართული კედლების მსგავსი იყო, ისეთივე როგორიც ძირს დაგებული ქვის ფილები. სუროკი შიგნით უფრო ხშირი და სქელი ჩანდა. თომასმა ცოტათი წინ დერეფანი დაინახა, რომელიც სიღრმეში შედიოდა და სხვა დერეფნებს უერთდებოდა. კიდევ უფრო შორს, ასე 90 მეტრში, სხვა დერეფანი ჩიხში შედიოდა. ლაბირინთს ჰგავს. წაიჩურჩულა თომასმა და ლამის გაეცინა. ეს უბრალოდ დაუჯერებელი იყო. მათ მეხსიერება წაართვეს და უზარმაზარ ლაბირინთში გამოამწყდიეს, რაც იმდენად არარეალური იყო, სიცილის გარდა სხვა არაფერი დარჩენოდა. თომას მოულოდნელად გული აუჩქარდა, სრულიად მოულოდნელად. ერთ-ერთ მარჯვენა დერეფნიდან მთავარ გასასვლელში ბიჭი გამოჩნდა. ის პირდაპირ თომასისკენ, კორდისკენ მორბოდა. სახე გაწითლებული ოფლად იღურებოდა, ტანსაცმელის სხეულზე ჰქონდა მიკრული. ბიჭს ტემპი ოდნავადაც არ შეუნელებია. თომას გვერდზე ისე ჩაუქროლა, რომ მისთვის ზედაც არ შეუხედას. ლუკის გვერდით პირდაპირ ბეტონის ბუნკერისკენ გაექანა. თომასმა თვალი გადაქანცულ მორბენალს გააყოლა. საკუთარი თავის გაუკვირდა ნანახმა ასე რატომ გამაოცალ, რატომ არ მიდიოდნენ ბიჭები ლაბირინთის დასათვალიერებლად. მერე კი შეამჩნია, რომ ბიჭები დანარჩენი სამი კარიდანაც გამოცვივდნენ, ზუსტად იმავე მდგომარეობაში, როგორც პირველი. თუ ბავშვები ასეთ დღეში ბრუნდებოდნენ, ცხადი იყო, რომ შიგნით კარგი არაფერი ხდებოდა.
Thomasit snobis moqareobit adevnebda tvals bunkeris rkinis kartan mat shekhvedras. Ert-ertma matganma jangiani mrkvali sakheluri gaqirobit gadaatriala. Chakva morbenlebi ki axsena. Ki magram rasaketebdnen. Rogorc ikna kari metalis khrcialit gaigo. Vicebma kari partot gamoages da masshi gauchinardnen. Kari kulav khrcialit daikhura. Caugnebuli Thomasi ertat gilze idga da tsdilobda nanakhistvis raime logikuri axsna moezebna, tumtsa amaod. Erti ram kinateli iqo, am tsvel shenobis danakhvaze tma qalqze udgeboda. Mas viqat sakheloze ekacheboda, Thomasi fikrebidan gamoerkva. Chaki, sanam Thomasi tsesierat dafikrdeboda, Chaks kitqvebi daaqara, vin iqven biçebi da ikra saketebdnen. Ეს რა შენობაა? Მე რე შეტრიალდა და აღმოსავლეთის კარზე აღნიშნა. დაამდე და აფეთქებულ ლაბირინთის შიგნით რატომ ცხოვრობთ? გამრკვევლობისგან თავის საშინლად ასტკივდა. ვერაფერს გეტყვი, მიუგო ჩაკმა, უჩვეულოდ მტკიცე ხმით. გონი შენთვის ვიაჯობებს თუ ადრე დაწვები, უნდა დაიძინო. ოჰ, გაჩუნდა და მარჯვენა ყურში თითი შეიყო. აი, იწყება კიდეც. Rai წყება ხკითხა თომასმა ჩაკის საქციელით გაკვირვებული ჩანდა. Პატარა ბიჭის ნაცვლად, რომელიც რამდენიმე წუთის წინ მეგობარს ეჭერაებდა, ის ახლა ზრდასრულივით იქცეოდა. Რაღაცამ დაიგუგუნა. Თომასი შეხტა. გუგუნს ტკაცუნი და ღრჭიალი მოჰყვა. Თომასმა უკან დაიხია, წაიბორციკა და იქვე ძირს დაეცა. Მიწა შეზანზარდა. Შეშინებულმა ირგვლი მიმოიხედა. Კედლები მოძრაობდა. Კარი მართლა ეხურებოდა და მას კორტში ამწვდებდა. Უეცრად ჩაკედელი სივრცის შიშმა ისე აიტანა, რომ სული შეეხუთა. ეგონა ფილტვები წყლით ამევსო. დამშვიდდი არიფო, უყვირა ჩაკმა, ეს მხოლოდ კედლებია. Თომასი კარის დახურვით იმდენად იყო შეცრული, რომ ჩაკის სიტყვები გაჭირვებით გაიგონა. ფეხზე წამოდგა და რამდენიმე ნაბიჯი თუკან დაიხია. Კედლების დახურვის უკეთ დანახვად სურდა. Თომასი საკუთარ თვალებს არ უჯერებდა. მათგან მარჯვნივ უზარმაზარი ქვის კედელი ფიზიკის ყველა კანონის დარღვევით მოძრაობდა. Მოძრავი კედელი ძირს ქვის ფილას ეხახუნებოდა. აქეთ იქით ნაპერწკლებს ისროდა და მტვრის ბუხს აყენებდა. საზარელ ტკაცუნის ხმას თომასი ცვლებში გრძნობდა. უეცრად მიხვდა, რომ მხოლოდ მარჯვენა კედელი მოძრაობდა. Თავის წინ მარცხენა კედელს უახლოვდებოდა და მალე რკინის ურდულები ხვრელებში შევიდოდა. Თომასმა სხვა კედლებისკენ გაიხედა. ისინიც იხურებოდა. უეცრად თავბრო დაესხა და საშინელი გულისრევის შეგრძნებამ შეაწუხა. კორდის ყველა კედლიდან მხოლოდ მარჯვენა კედლები მოძრაობდა და გასასვლელებს კეტავდა. შეუძლებელია, გაიფიქრა. ეს როგორ შეიძლება? თომასი მზად იყო კედლებს შორის გამძვრალიყო. ლაბირინთში შევარდნილიყო და კორდიდან ასე გაეღწია თავი, თუმცა საღმა აზრმა გაიმარჯვა. ლაბირინთში გაცილებით ბევრი რამ იყო უცნობი, ვიდრე მის შიგნით. შეუძლებელია, გაიფიქრა. ეს როგორ შეიძლება? თომასი მზად იყო კედლებს შორის გამძვრალიყო. ლაბირინთში შევარდნილიყო და კორდიდან ასე დაეღწია თავი, თუმცა საღმა აზრმა გაიმარჯვა. ლაბირინთში გაცილებით ბევრი რამ იყო უცნობი, ვიდრე მის შიგნით. Თომასი შეეცადა ეს ყველაფერი გონებაში წარმოედგინა. Სიმაღლეში ასობით მეტრის ვეება ქვის კედლები შუშის კარებივით მოძრაობდა. უეცრად თავში წინა ცხოვრებიდან რაღაც მოგონებამ გაუელვა. სცადა სახეები, სახელები და ადგილი გაეხსენებინა, მაგრამ ამაოდ მოგონება წყვდიად მასთან დგა. ის სევდამ შეიპყრო. Მან დაინახა, თუ როგორ მიუახლოვდა მარჯვენა კედელი მარცხენას და როგორ შევიდა რკინის ურდულები ხვრელებში ყოველგვარი სირთულის გარეშე. გაისმა ქვაზე ქვის შეხედგების ხმა და ოთხივე კარი დაიხურა. ბიჭს შიშის ჟვანტელმა მთელ ტანში დაუარა. მოურადნელად მას გასაოცრად მშვიდი შეგრძნება დაეუფლა. ოჰო, თქვა და ამის გამო თავი იდიოტად იგრძნო. Როგორც ალბი ამბობს, ეს არაფერია, წაიბუთბუდა ჩაკმა. მალე შეეჩვევი. Თომასმა ერგლი კიდევ ერთხელ მიმოიხედა. Მას შემდეგ, რაც ყველა კარი დაიხურა, ისეთი შეგრძნება დაეუფლა, თითქოს კორდი შეცვლილიყო. შეეცადა წარმოედგინა, თუ რა შეიძლებოდა ყოფილიყო მსგავსი რაღაცის შექმნის მიზეზი. ვარაუდები ერთმანეთზე უარესი იყო. Მათ ან უბრალოდ კორდში კეტავდნენ,
ან გარედან რაღაც საფრთხესგან იცავდნენ. თომასის სიმშვიდეს ბოლო მოეღო. მას თავში მილიონობით აზრმა გაუელა. რაიმალებოდა ლაბირინთში. კოშმარულმა შიშმა თომასი კიდევ ერთხელ დაიმონა. „წამოდი,“ უთხრა შაკმა და თომას სახელოზე მეორეჯერ მოქაჩა. „დამიჯერე დაბნელებისას საწოლში ყოფნა გერჩიოს.“ თომასმა იცოდა, რომ სხვა გამოსავალი არ ჰქონდა. ის მთელი ძალით შეეცადა, შიში დაეძლია და ჩაქს უკარგა.